ათერლობით ათასი ოჯახი რუსეთში დღემდე უშედეგოთა ძებს შვილებს ძმებს მამებს დაქნებს ინფორმაციული ვაკუუმის პირობებში მათ პოვნას წინ 24 თებერვლის შემდეგ არ გასულან კავშირზე ახლობლები უკრაინის მერშეკვლი ტელეგრამის არქივებში ცდილობენ პარალელურად ათასობით ადამიანი წაებს თავად რუსეთის ფედერაციას მათ შორის ისინი მოდიან საქართველოს თუმცა საქართველოს ხელისუფლება აცხადებს რომ ქვეყანაში შემოსული მოქალაქეების რაოდენობა არ გაზრდილა მართო პარტიაში ამბობენ რომ აჟიოტაჟი საზოგადოებაში დაძაბულობის შემოტანას ემსახურება რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების შემოსვლიის ზრდას საქართველოსი ადგილი არქხონია ადგილი აქვს უბრალოდ ადამიანების ჩვეულებრივ მობილობას რაც ძინაწლების იგივე პერიოდთან შედარებით არის კიდევ უფრო შემცირებული შესაბამისად ეს არის აბსოლუტური სიცრუე ის რასაც ნაციონალური მოძრაობა ეუბნება საზოგადოებას რომელსაც აქვს ერთადერთი მიზანი ეს არის საზოგადოების შეცდომაში შეყვანა საზოგადოებრივი მღელვარების გაღويება, დაძაბულობის, შეტანას საზოგადოებაში და შემდეგ ამ ყოველაფრის ხელისუფლების ძინააღდეგ მიმართვა, რაც პირდაპირ ემთხება ოკუპანტის სახელმწიფოის ჰიბრიდული მოქმედების მეთოდებს. ადამიანები თუ რეჟიმს რეალურად გამორبيةან და ცდილობენ, რომ თავისუფალ გარემოში აკეთონ საქმე, ეროვნების მიუღედავად, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ტოლერანტობა ყოველთვის აეგეთი იყო რეალურად, რომ ჩვენ ეროვნების მიუხვედავა თან სხანა ეპისმერი, ა მახასიათებლის მიუხვედავა ადამიანების, ეს იქნება რელიგია და სხვა და სხვა, ჩვენ მივცეთ ადამიანებს სწორად, ლეგალურად და კანონის შესაბამისად საქმის კეთების საშუალება.